მასწავლებლის დამატებითი საქმიანობა, რომელიც შეფასების ფურცლის საფუძველზე ფასდება, არის საზაფხულო სკოლის მოწყობაც. არაფორმალური განათლების ერთ-ერთი ფორმა არდადეგების დროს სხვადასხვა სახის სასწავლო ღონისძიებების ორგანიზება. მათ შორისაა საზაფხულო სკოლების, ასევე მოსწავლეთა საზაფხულო ბანაკების ორგანიზებაც. ამ ტიპის აქტივობების განხორციელება სასარგებლოა იმ თვალსაზრისით, რომ მოსწავლეს შეუძლია სასწავლო მიზნით ტრადიციული სასკოლო სწავლებისგან განსხვავებული მრავალფეროვანი აქტივობების შესრულება. დასახელებულ აქტივობაში მოიაზრება როგორც საზაფხულო სკოლის, ისე საზაფხულო ბანაკის ორგანიზებაც. საზაფხულო სკოლის ან ბანაკის დანიშნულება შეიძლება სხვადასხვა იყოს, თუმცა ხშირ შემთხვევაში ასეთი საზაფხულო სკოლები თუ ბანაკები ორგანიზებულია არდადეგებზე დამატებითი გაკვეთილების ჩასატარებლად იმ მოსწავლეებისთვის, რომელთათვისაც სასურველია აკადემიური მიღწევების გაუმჯობესება. ამდენად, მასში ძირითადად ერთვებიან მოსწავლეები, რომლებიც ჩამორჩნენ სასწავლო პროგრამას. მაგრამ მეორე ყველაზე გავრცელებული მიზეზი საზაფხულო სკოლის ან ბანაკის დაარსებისა და ფუნქციონირებისა არის მოსწავლეებისთვის შესაძლებლობის მიცემა მიიღონ ისეთი გამოცდილება და ცოდნა, რომლებსაც ჩვეულებრივ აკადემიური პროგრამები არ ითვალისწინებენ. ასეთ შემთხვევაში პროგრამები მოსწავლეთა ინტერესების გათვალისწინებით უნდა შეიქმნას. საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ორგანიზება, როგორც მასწავლებლის არჩევითი აქტივობა, გათვალისწინებულია უფროსის და წამყვანის სტატუსის მქონე მასწავლებლებისთვის. მასწავლებელი მოიპოვებს კრედიტ ქულას საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ორგანიზებისა და ხელმძღვანელობისათვის. ამ საქმიანობაში შეიძლება ჩართული იყოს ერთი ან ორი მასწავლებელი. იმ შემთხვევაში, თუ ამ საქმიანობაში ჩართულია ორი მასწავლებელი, შესაბამისი მტკიცებულებების წარმოდგენის საფუძველზე კრედიტ ქულა მიენიჭება ორივე მათგანს. თითოეულმა მასწავლებელმა გარდა მტკიცებულებებისა, წლის ბოლოს მასწავლებლის შეფასების ჯგუფისთვის ინდივიდუალური სამოქმედო გეგმის შესრულების პრეზენტირებისას უნდა აღწეროს თავისი ფუნქცია მოვალეობები და დაასაბუთოს საკუთარი წვლილი ამ საქმიანობაში. საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ხელმძღვანელობისთვის მასწავლებელს მიენიჭება 0.5 კრედიტ ქულა. ამ საქმიანობისთვის მასწავლებელი ფასდება მტკიცებულებებზე დაყრდნობით. მასწავლებელი შეფასდება იმის მიხედვით, თუ რამდენად დროულად და ამომწურავად ახდენს ის საჭირო ინფორმაციის მიწოდებას საზაფხულო სკოლაში ან ბანაკში ჩაწერის მსურველთათვის. ასევე მუშაობის ამსახველი თვალსაჩინოების განთავსებას ვებ-გვერდზე ან სოციალურ ქსელში. ასევე რამდენად ამომწურავი, ადეკვატური და გააზრებულია მისი რეფლექსია გაწეული საქმიანობის შესახებ. ასევე როგორ აფასებენ საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ხელმძღვანელი მასწავლების მიერ გაწეულ საქმიანობას მასში მონაწილე მოსწავლეები და მათი მშობლები. ამისათვის მასწავლებელმა უნდა უზრუნველყოს მოსწავლეებისა და მათი მშობლების გამოკითხვა ჩატარებული სამუშაოს შესახებ. მასწავლებელი ვალდებულია საზაფხულო სკოლის ან ბანაკის საქმიანობის დაწყებამდე გონივრულ ვადაში უზრუნველყოს საჭირო ინფორმაციის განთავსება სკოლის ვებ-გვერდზე ან სოციალურ ქსელში სკოლის გვერდზე ან პირად ბლოგზე. ეს ინფორმაცია შემდეგია: საზაფხულო სკოლის ან ბანაკის განაცხადი და მასში მიღების, მასზე დაშვების პირობები და ვადები. განაცხადის ფორმას, მასზე დაშვების პირობებსა და ვადებს შეიმუშავებს საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ხელმძღვანელი მასწავლებელი ან ორი მასწავლებელი ორის არსებობის შემთხვევაში. საზაფხულო სკოლის ან ბანაკის სამუშაო პროგრამა.
რომელშიც წარმოდგენილია სკოლის ან ბანაკის მოწყობის მიზნები და მიზნების მიღწევის გზები. ჩამოთვლილია თემები და საკითხები, ასევე აქტივობები და შესაბამისი რესურსები, რომლებიც ხელს უწყობენ დასახული მიზნების მიღწევას. ანგარიშგებისას მასწავლებელი მიუთითებს შესაბამის ბმულს. სასაფხულო სკოლის ან ბანაკის საქმიანობის პერიოდში მასწავლებელმა ეტაპობრივად უნდა ატვირთოს საზაფხულო სკოლის ან ბანაკის მუშაობის ამსახველი ფოტო ან ვიდეო მასალა. სკოლის ვებგვერდზე ან სოციალურ ქსელში სკოლის გვერდზე ან პერსონალურ ბლოგზე. ანგარიშგებისას მასწავლებელი მიუთითებს შესაბამის ბმულს. ხოლო საზაფხულო სკოლის ან ბანაკის საქმიანობის დასრულების შემდეგ მასწავლებელმა საკუთარ პროფესიულ საქაღალდეში უნდა ატვირთოს რეფლექსია შესრულებული სამუშაოს შესახებ. აღსანიშნავია, რომ იმ შემთხვევაში, თუ საზაფხულოს სკოლას ან ბანაკს ყავს ორი ხელმძღვანელი, აუცილებელია, რომ თითოეულმა ცალ-ცალკე წარმოადგინოს თავისი რეფლექსია. თითოეულმა მათგანმა კონკრეტულად უნდა წარმოაჩინოს თავისი ფუნქცია მოვალეობები, ასევე აღწეროს მის მიერ ჩატარებული სამუშაო ამ აქტივობის ფარგლებში. აქვე რეკომენდაციის სახით გთავაზობთ იმ ძირითად კითხვებს, რომლებსაც უნდა პასუხობდეს მასწავლებლის ან მასწავლებლების რეფლექსია. კერძოდ, მოხერხდა თუ არა დასახული მიზნების მიღწევა? რომელი აქტივობები წარიმართა გეგმის შესაბამისად? რომელი ვერ განხორციელდა და რატო? რომელ კომპონენტში იყო საზაფხულო სკოლის ან ბანაკის საქმიანობა ყველაზე წარმატებული და რატო? რა სარგებელი მიიღეს საზაფხულო სკოლის ან ბანაკის მონაწილე მოსწავლეებმა? რა საჭიროებს გაუმჯობესებას და როგო? მუშაობის პროცესში გახდა თუ არა დაგეგმილი აქტივობების მოდიფიცირება და რატომ? გათვალისწინებული იყო თუ არა სათანადო არსებული რისკები? იყო თუ არა დაშვებული ხარვეზები? რა იყო მათი გამომწვევი მიზეზები? რას გავითვალისწინებ მომავალში მსგავსი საქმიანობის განხორციელებისას და ასე შემდეგ? ასევე აუცილებელია მოსწავლეებისა და მათი მშობლების შეფასების წარდგენაც. როგორც დანარჩენ შემთხვევაში, მოსწავლეთა და მათი მშობლების აზრის გასაგებად, მასწავლებელს შეუძლია გამოიყენოს გამოკითხვის სხვადასხვა ფორმა, მათ შორის კითხვარი ან ანკეტა, ასევე ფოკუს ჯგუფი, ინტერვიუ და ასე შემდეგ, რომელსაც შემდეგ გასაცნობად გადასცემს მასწავლებლის შეფასების ჯგუფს. გამოკითხვა იმგვარად უნდა იყოს სტრუქტურირებული, რომ მისი შედეგები იძლეოდეს მასწავლებლის საქმიანობის შეფასების საშუალებას საზაფხულო სკოლის ხელმძღვანელი მასწავლების შეფასების სქემაში მოცემული კრიტერიუმების მიხედვით. კერძოდ, რამდენად უზრუნველყო მასწავლებელმა, რომ ყველა საჭირო ინფორმაცია დროულად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ყველა დაინტერესებული პირისთვის. ასევე, რამდენად საინტერესო და მრავალფეროვანი იყო მონაწილე მოსწავლეებისთვის დაგეგმილი აქტივობები. რამდენად მეგობრული გარემო იყო შექმნილი. ისეთი ტიპის აქტივობისთვის, როგორც საზაფხულო ბანაკების მოწყობა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფა. ამიტომ მოსწავლეთა და მშობელთა შეფასებაში განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს იმას, თუ რამდენად იყო დაცული მოსწავლეთა ფიზიკური უსაფრთხოება და რამდენად იყო მიღებული ზომები საფრთხეების თავიდან ასაცილებლად. ანგარიშგებისას მასწავლებელი საკუთარ პროფესიულ საქაღალდეში ატვირთავს შესაბამის დოკუმენტაციას. საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ხელმძღვანელი მასწავლებელი ფასდება ყველა ზემო ჩამოთვლილი მტკიცებულების საფუძველზე. შეფასების სქემა იძლევა მასწავლებლის შეფასების საშუალებას მის მიერ წარმოდგენილი სამუშაო პროგრამის, რეფლექსიისა და საზაფხულო სკოლის მონაწილე
მოსწავლეებისა და მათი მშობლების შეფასების შედეგების გათვალისწინებით. მასწავლებელი ფასდება 10 კრიტერიუმის მიხედვით. თითოეული კრიტერიუმის მიხედვით იწერება 1 ან 0 ქულა იმის მიხედვით, აკმაყოფილებს თუ არა მასწავლებლის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია მოცემული კრიტერიუმის მოთხოვნებს. სკოლის შეფასების ჯგუფი თითოეული მასწავლებლისთვის ავსებს ერთ კონსოლიდირებულ შეფასების სქემას. საზაფხულო სკოლის ან ბანაკის ხელმძღვანელობისთვის მასწავლებელი მიიღებს 0.5 კრედიტ ქულას, თუ ის დააგროვებს ქულათა მაქსიმალურ რაოდენობას, ანუ